მოგესალმებით. ამ ვიდეოში ჩვენ გავარჩევთ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ არჩევით პასუხიანი დავალებები. მოდულის განმავლობაში ჩვენ სამი ასეთი ტიპის დავალება შევხვდება. პირველი მათგანი შედგება კითხვისგან, მას შეიძლება თან სურათი აღხდეს ან თანხლები ვიდეო. კითხვა არის, რა ტიპის ფიგურებია მოცემული სურათზე. სურათის დათვალიერების შემდეგ ჩვენ ვირჩევთ ჩვენს პასუხს. ყურადღება მიაქციეთ, რომ ამ ტიპის კითხვაში შესაძლებელია არა ერთი, არამედ რამოდენიმე სწორი პასუხი იყოს. ვაკლიკებთ ჩვენი აზრით სწორ პასუხებს, ხოლო შემდეგ ვაწყაბებთ ხილაკს გაგზავნა. შემდეგი ტიპის კითხვა არის ასევე არჩევით პასუხიანი, ხოლო ამ შემთხვევაში სწორი პასუხი მხოლოდ ერთია. აქ კითხვა არის, რა ნომრითაა მონიშნული სურათზე მასწავლებელი. ვათვალიერებთ სურათს და ადვილი შესამჩნევია, რომ მასწავლებელი არის ნომერი 3-ით. ვირჩევთ შესაბამის რიცხვს და ასევე ვაწყაბებთ ხილაკს გაგზავნას. მესამე ტიპის არჩევით პასუხიანი დავალებები არის ეგრეთ წოდებული ჩამოსაშლელი მენიუთი. აქ მოცემულია ტექსტი. ტექსტის საკითხვის გაანალიზების შედეგად ვცდილობთ, რომ შევასრულოთ დავალება. შეუსაბამი ტექსტის შინა საუკეთესო პასუხი ჩამოსაშლელი მენიუდან. ამ შემთხვევაში ავირჩიოთ ერთ-ერთი პასუხი, დავაწყაბოთ გაგზავნას, როგორც აღმოჩნდა პასუხი სწორია. თუ ამ დავალებების შესრულებისას რაიმე კითხვა გაგიჩნდებათ, თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ შესაბამისი დისკუსია და ამატეთ თქვენი პოსტი, სადაც დაწერთ თქვენი პრობლემის სათაურს, ხოლო შემდეგ ამას მიამატებთ მოკლე აღწერას. მადლობა ყურადღებისთვის.